Potschi, Otsteg, Steg, Embersach, als Odre, Bim, Tavagnatus, Restanza, Seimochon, Siebit, Kaixna, Hon, Siebis, Parglepsi, Mosaule, Achalgazordovich, Mokmede, bis Center, Tanarse, Bolistodia, Anna Banasta, Samajliso, Studiam, Seiskulis, Konzerte, Gaimerta, Matzwa, das Homusikalorinum, Rebizar, Muadginis. Als განსაკუთრებულად ლამაზად მოიწყო ჩვენი ქალაქის საახალწლოდ, კმაყოფილია მოსახლეობა, რაც ჩვენს ძალიან გვახარებს, სხვადასხვა აქტივობებია დაგეგმილი საახალწლო ღონისძიებების ფარგლებში და ყველას გილოცავთ დამდეგ შობა ახალწელს. განსაკუთრებით ლამაზია წელს ჩვენი ქალაქი, განსაკუთრებული ლამაზი ნაცისხე ის განწყობა ყველგანი გრძნობა მოსახლეობაში, განსაკუთრებით ბავშვები, კონცერტი და მინდა ჩვენს ქალაქს ჩვენს მოსახლეობას უსრულო ბედნიერი დამდეგი შობა ახალი წელი, წარმატებები, წინსვლა, საუკეთესო წელი ყოფილიყო თითოეული ფოთელის ოჯახისთვის და სრულიად საქართველოსთვის. გილოცავთ ყველას. აღსანიშნავია, რომ 14 იანვრამდე ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის ორგანიზებით დაგეგმილია ყველა ასაკობრივი კატეგორიისთვის სხვადასხვა განსართობი ღონისძიებები. ასევე გაიმართება კონცერტები როგორც ადგილობრივი, ასევე მოწვეული შემსრულებლების მონაწილეობით. ასევე 7 იანვარს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაგეგმილია საახალწლო საშობაო ღონისძიება, რომლის ფარგლებში მოეწყობა საშობაო ბაზრობები, გამოფენა, გაყიდვები, საბავშვო გასართობი სივრცეები და საღამო საათებში კონცერტები.